და აი აქ არის სათაშორის ჩემი ანგელოზი იოსები მართალი, ძალიან ლამაზი ასე ვთქვათ გამოსახულება. ბავშვებო, მოდით აბა ზათარი და რიჩინიანი ფუნთუშები. ბლაუელტი შველიძის ამერიკულ ქართულ ოჯახში წლის ბოლო ყველაზე დატვირთული დროა. შობას ორჯერ აღნიშნავენ 25 დეკემბერსა და 7 იანვარს. სადღესასწაულო მენიუში ქართული და ამერიკული კერძებია. ნინომ დარიჩინის ნამცხვარი დედამთილის რეცეპტით მოამზადა. ჩვენ მართლმადიდებლები ვართ სარწმუნოებით, მაგრამ შობას მაინც აღნიშნავთ 25-ჩიც და 7-ჩიც. მაგრამ აი შობას რაც თან ახლავს, რომ საჩუქრების გასა და ერთმანეთთან სიხარულის მიტანა, ამას გავაშუალებთ და ვაკეთებთ პირველში. One thing with me and my brother learned from მე და ჩემმა ძმამ ვისწავლეთ, რომ ზოგჯერ საჩუქრების მოლოდინი უფრო საინტერესოა, ვიდრე შედეგი. ანუ პროცესი უფრო მოგწონს. იმედი მაქვს ჩვენი შვილებიც მიხვდებიან ამას. ამერიკაში ყველა ოჯახს თავისი ტრადიცია აქვს. ინდაური ეს მთავარი, როგორც საქართველოში ყველას აქვს ინდაური. შობის მთავარ კერძს ტიმოთე ამზადებს. სანამ სადღესასწაულო სუფრაზე აღმოჩნდება 8 კილოიანი ინდაური, ღუმელში 10 საათს გაატარებს. Oh, the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since I've no place to go, ვიდრე ცაზე შობის პირველი ვარსკვლავი გამოჩნდება და კათოლიკურ სამყაროს იესოს შობაზე შეატყობინებს ბლაუელტი შველიძის ოჯახში საშობაო ჰანგები ისმის. დახვევით ნახევარი საათი გადავაშორეთ ჩვენთვის განკუთვნილ